ვექნებოდი თურქეთში, საბას გაუკეთდა ზედა ყბის გასაშლელი აპარატი ჩაუდგეს. ჰქონდა 8-9 წლის ბავშვის ყბა. 5 თვე იქნება თებერვალში და კარგი შედეგი გვაქვს, როგორც ექიმები გვეუბნებიან. მადლობა ჩერნოევსკის ფონდს, მათი დახმარებით და კეთილი ხალხის დახმარებით ბევრი რაღაცა გავიარეთ საბასთვის თურქეთში და უფალმა სიკეთე მისცეს ყველას ჩვენი გვერდში დგომისთვის. მადლობა კეთილ ადამიანებს. ეხლა იმასთან შედარებით ცოტა უკეთესი. ყველას ვუსურვებ ჯანმრთელობას და სიხარულს. ეხლა უნდა ჩაუტარდეს თებერვლის ბოლოს სავარაუდოდ დიდი ოპერაცია, რომელიც იქნება ძვლის გადანერგვა, ნაპრალის აღდგენა და ეს სასუნთქი, რომელიც სუნთქვაც უჭირს მარცხენა მხარეს ცხრიდან, ამის მოგვარებაც. საბას მენჯიდან უნდა აუღონ ძვალი, გადანერგვა უნდა მოხდეს, აქ ჩანერგვა უფრო სწორად. სამივე ოპერაცია ერთდროულად უნდა ჩაუტარო. მქონდა იმედი პირველი წასვლისას ოპერაცია ექნებოდა, მაგრამ უფრო რთული მდგომარეობა დახვდათ ექიმებს. ეს აპარატის ჩადგმა აუცილებელი გახდა. ჩვენ გვჭირდება თანხა ისევ და ისევ კეთილი ადამიანების დახმარება. აბა საბუნა გილოცავთ ახალ წელს, მრავალს დაესწარე ეს პატარა საჩუქარი შენთვის ჩვენი ფონდისგან. და იმ ხალხისგან ვინც შემოწირა ეს თანხა. მადლობა დიდი. კაი ხარ. ვერ ხარ ვერა და ვერ ვუყიდეთ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.